თვითმართლობის ნებართვის გარშე ჩვენ არ გვაკუფლება გავაკეთოთ ბანერი. ეს კნარი სიცრუე, ამით მან მოახდინა სტუდენტთა დამოუკიდებელი ჯგუფის დისკრედიტაცია. ნებისმიერ სტუდენტს აქამდე ჰქონდა უფლება და საშუალება, რომ მიემართა ადმინისტრაციის ხელმძღვანელობას და მას ნება დაეთო. თვითონ გაგვიცხადა, რომ ეს არის პოლიტიკური ღონისება, ამიტომ ჩვენ ნებას არ დაგვთავდა. შესაბამისად, ჩვენ მისგან პასუხი მოვითხოვე წერილობით, სამი დღის განმავლობაში ჩვენ დაველოდებით ამ წერილს და მივმართავთ შესაბამის სამსახურებს. ეს ისე გამოდის, რომ თვითმართლობა თუ არ ჩაერთვება ნებისმიერ ღონისძიებაში, უნივერსიტეტში შესაძლებელი არცერთი ღონისძიება არ გამართოს დამოუკიდებლად.